მოგესალმებით ყველას. ჩვენ ისევ თქვენთან ერთად ვართ და თვალი ადევნეთ ჩვენ სამოყვარულო ჯგუფს. ეხლა უშუალოდ მუშაობის პროცესს გაჩვენებ. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს 8 საათზე აი ესეთი ანდილოსნები დადიან ჩვენთან ცეკვაზე. შემოგვიერთეთ ნათიასთან ერთად ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემიაში. კარგია. კარგია. აბა როგორ მოგწონთ აქ? აი მოკლედ ესე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს ძალიან დიდი ემოციებით მოდიან დამოხტულები ჩვენთან აკადემიაში და ძალიან მალე გაიხსნება სიმღერის წრეც, ტანვარჯიში, ბალეტი და დარჩით ჩვენთან ერთად. იყავით ჩვენთან ერთად და ცოტა ხანში მერე ბავშვები შემოგვიერთებიან პირდაპირ ეთერში. გისურვებთ წარმატებებს, მშვიდობიანი დღე გქონდეთ ყველას და სულ მალე ნახავთ YouTube-ზე ჩვენს კონკრეტულ დაკვეთილებს, რომელიც დაიწყება სულ მალე და გეგმაში გვაქვს ეს ყველაფერი. წარმატებები ყველას.